Ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება საქართველოს პარლამენტის მიერ რატიფიცირებულია 123 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი. ევროკავშირსა და ევროპის ატომური ენერგიის გაერთიანებას და მათ წევრ სახელმწიფოებსა და საქართველოს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმება ძალაში შევიდა. კენჭისყრის შემდეგ სიტყვა საქართველოს პრეზიდენტმა წარმოსთქვა და საქართველოს მოსახლეობას რატიფიცირება მიულოცა. ხოლო პარლამენტის თავმჯდომარემ ხელშეკრულების რატიფიცირებას საჯაროდ ხელი მოაწერა. სხდომაზე მიწვეული იყვნენ ევროკომისარი შტეფან ფულე, ლატვიისა და ბულგარეთის საგარეო საქმეთა მინისტრები და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. შეგახსენებთ, რომ 27 ივნისს საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწერა. პროცედურის მიხედვით ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება ევროკავშირის 28 სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. მიხარია, რომ დღეს ვარ საქართველოს პარლამენტში, სადაც ხედავ ასეთ ერთსულოვნებას. ეს არის მთავრობა, ეს არის უმრავლესობა, ეს არის უმცირესობა, ყველა გაერთიანებული ვართ ერთი იდეით. მე მინდა მოგილოცოთ ეს ერთიანობა, მე მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ჩართული იყო ამ გრძელი გზის წარმატებულად გავლაში, და მე მინდა მიულოცო ევროპას და ევროპელებს, პირველ რიგში ქართველებს. ამრიგად მე ხელს ვაწერ პარლამენტის დადგენილებას საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების რატიფიცირების თაობაზე.